შინაგან საქმეთა სამინისტროში. ახლა კი ის თემა, რომელზეც მინდა ორიოდეს სიტყვა ვთქვა. ესაა გადაცემა რეაქცია, რომელსაც ორი წლის განმავლობაში ჩემთან ერთად აკეთებდნენ ადამიანები, რომლებიც დღეს ტელეკომპანია იბერიაში მუშაობენ. ესენი არიან რეაქციის ყოფილი და იბერიის ამჟამინდელი პროდიუსერები, ვახო ხუზმიაშვილი და სოფო ხუციშვილი. რა თქმა უნდა, დღევანდელ რეაქციას მე სწორედ იმ ადამიანების თემით ვხსნი, ვინც თავის დროზე დიდი წინააღმდეგობები ის მიუხედავად რეაქციის მომზადებაში დებდა მთელ ენერგიას. ჩემი გამოშვების შემდეგ სამსახურიდან ამ ადამიანებმაც ჩემთან ერთად მიიღეს გადაწყვეტილება, რომ წამოსულიყვნენ და საკუთარი ნებით დატოვეს ტელევიზია. დღეს მათი ბედი სწორედ ისე მაღელვებს, როგორც ჩემი საკუთარი ბედი და მომავალი. პერსონალურად რეაქციის ყოფილ პროდიუსერებს და იბერიაში მომუშავე თითოეულ ჟურნალისტს ვუსურვებ დიდ წარმატებას და იმ საქმის თავისუფლად კეთებას, რომელიც მათ ძალიან უყვართ. სწორედ ვახო ხუზმიაშვილმა, იბერიის საინფორმაციო სამსახურის უფროსმა, გააკეთა პირველმა განცხადება ტელევიზიასთან დაკავშირებით. არხზე მომუშავე ჟურნალისტები ვარაუდობ, რომ ტელევიზიის დამფინანსებელ ომეგა ჯგუფის შევიწროება ხდება მიზანმიმართულად იმისთვის, რომ ტელეკომპანიამ ვეღარ გააგრძელოს მაუწყებლობა. თავისუფალი სარედაქციო პოლიტიკი. ტელეკომპანია იბერია არის ტელევიზია, რომელიც ყველა ხელისუფლების პირობებში ხდება მიუღებელი და დევნის ობიექტი და მოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკის გამო. ჩვენ ჟურნალისტები მოვუწოდებთ ხელისუფლებას აღკვეთოს ომეგა ჯგუფის წინააღმდეგ მიმართული უკანონო ქმედებები და ეს იყო კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ის განცხადება, რომელიც გააკეთა გუშინ წინ საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელმა ვახო ხუზმიაშვილმა. გუშინ დილით კი ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ასეთი რამ თქვა: ჩვენი ხელისუფლების პირობებში ასეთი ტიპის ბრალდებები სრული აბსურდია, გამორიცხულია ჩვენი ხელისუფლების პირობებში ასეთი რამ ხდებოდეს და მინდა ყველას ვუთხრა, რომ ასევე გამორიცხულია ჩვენი ხელისუფლების პირობებში საკუთარი ბიზნესი, ვინმემ გამოიყენოს ხელისუფლების შანტაჟის იარაღა და ჩვენ დავწმუნდით, რომ სწორედ ასეთ შემთხვევასთან გვაქვს საქმე. გიორგი კვირიკაშვილის განცხადებას იბერიას საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელის მხრიდან ასეთი შეფასება მოყვა: ამ ტელევიზიაში მუშაობდით 2004 წელსაც, როცა შემოვიდა სპეცდანიშნულების რაზმი და მაშინაც იგივე ამბობდა ხელისუფლებაო, რომ ტელევიზიის ჟურნალისტებს იყენებდა ომეგა ჯგუფი და თითქოს მხარე ვიყავით. სამწუხაროა, როცა პრემიერ-მინისტრი იგივე განცხადებებს აკეთებს, ამას ჯობს, რომ საქმეს მიხედონ, რათა კიდევ არ დაიხუროს ის მედია საშუალება, რომელიც ადრე ავტომატებით და დარბევით დახურეს. და ასე შემდეგ. რეაქციას ხსნის დეპუტატი და ტელეკომპანია იბერიას დამფუძნებელი ნატო ჩხეიძე. მოგესალმებით, ქალბატონო ნატო. ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე შესავალშიც თქვი იმ ადამიანს